მაშინ როცა შენ წარმოადგენ ქვეყანაში ერთადერთ სამხედრო ანალიტიკურ გადაცემას, ასე ვთქვათ, გაქვს მორალური ვალდებულება საზოგადოების წინაშე წახვიდე და გადაიღო ყველაფერი, რაც საზოგადოებას აინტერესებს და რა კითხვებზე შენ შეგიძლია შენი კადრი, შენი მასალით პასუხის გაცემა. ჩავედით პირველ რიგში თბილისში, საიდანაც გავფრინდით სტამბულში, სტამბულიდან გადავფრინდით რუმინეთში და რუმინეთიდან, ასე ვთქვათ, ვეცადეთ გადასვლა უკრაინაში, ბუქარესტიდან ტულჩაში, ტულჩიდან ისაკჩაში და ისაკჩიდან ბორნით გადავწურეთ დუნაი და შევედით სასაზღვრო პუნქტ ორლივკაში. კიევის ჟიტომირის გზა იყო მაშინ მასიური დაბომბვის ქვეშ, გარდა ამისა რამდენიმე დღის განმავლობაში რუსული არმიის ნაწილებიც აკონტროლებდა ამ გზას. დაიბომბა ლვოვი, დაიბომბა პრინციპში მთელი დასავლეთ უკრაინა იმ დროისთვის და ამიტომ ავირჩიეთ გზა რუმინეთიდან. მსგავსი ამის გასაშუქებლად არ მიდიხარ მაგალითად პერსონალური დაცვის სისტემების გარეშე. ამ შემთხვევაში გულისხმობ ჩაფხუთს და ჯავშანშილეთს, რომელიც პრინციპში არის მთავარი დაცვის საშუალება იმ შემთხვევაში, თუ ირგვლივ არის დაბომბვა. არსებობს მაგალითად პროტოკოლი კონკრეტული საომარი მოქმედების შემთხვევაში, კონკრეტული პროტოკოლი გააჩნია ქვეყანას, გააჩნია ამ ომის წარმოებაში ჩართულ მხარეს. რაც შეეხება გადაღების პროცესს, ჩემთვის ეს იყო რაღაც რო გამოწვევა იყო, იმიტომ რომ მე ასეთ გადაღებებზე არასდროს არ ყოფილვარ. ა გიორგის ასე რომ ვთქვათ გამოცდილება ჰქონდა 2008-ში, ამ ყოფია და გამოვლილი აქვს. ხა როდესაც ჩადიხარ უშუალოდ სადაც აბზოლო ვითარებები მიმდინარეობს, შენთვის როგორც ოპერატორისთვის, ანუ ყველაფერი საინტერესოა, მაგრამ არ უნდა დაგავიწყდეს პროტოკოლი და უსაფრთხოება, არ უნდა დაგავიწყდეს არასდროს, იმიტომ რომ ეს გადაღების პროცესი ძალიან გიტაცებს და შეიძლება ისე გაგიტაცოს, რომ რაღაც ისე ფატალურ შემთხვევითაც დასრულდეს. როგორც თავიდან თქვით, ჩავედით ყველაზე უსაფრთხო ქალაქში, ოდესაში. პირველი, ასე ვთქვათ, რაც უსიამოვნო იყო ამის საათებში, ხმოვანი სიგნალები, რომლის დროსაც იძულებულები ვიყავით, რომ ჩავსულიყავით მიწისქვეშა პარკინგზე. თუმცა ოდესა, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად თავისუფალი იყო, ხალხიც გადაადგილდებოდა ქუჩებში, ინსტიტუციები, მაღაზიები, პრინციპში ყველაფერი მუშაობდა შეზღუდული რაოდენობით, მაგრამ მაინც. შემდეგი ქალაქი იყო ნიკოლაევი, სადაც ჩვენს ჩასვლამდე 1 საათით ადრე დაბომბეს ადმინისტრაციული შენობა, სადაც ყველასთვის ცნობილი ვიტალი კიმი მუშაობს. ამ დაბომბვას შეეწირა 2000 ადამიანის სიცოცხლე და ეს იყო ამ ომში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე. ფრთოსანი რაკეტა არის საკმაოდ ზუსტი იარაღი და ხვდება იმას, რასაც ესვრი და ფაქტობრივად მინიმალურია ცდომილებები. ამიტომ შეგვიძლია ვივარაუდოთ ის, რომ რუსეთის არმია სამოქალაქო ობიექტების დაბომბვით ცდილობდა, ასე ვთქვათ, მოსახლეობის დაშინებას, გამომდინარე იქედან, რომ მოსახლეობა რეალურად დღეს არის და მოქალაქეები არის არმიის ყველაზე ძლიერი ზურგი. ვთქვათ, ყველგან კადრია გახედა, მაგრამ მაინც გინდა, რომ მობილიზება გინდა, რომ ახლა ისე არ ხდება, რომ პირდაპირ ჩართო კამერა და რაღაც გადაიღო უცებ რაღაც. წინდახედულად უნდა იყო რა. რაღაცნაირად შებოჭილიც ხარ, მაგრამ თავისუფლებაზეც გძნობ. სამუშაოს ხრივ ისე წამოვედი, რომ რაღაც უკმაყოფილება დამჩა რა, უკმაყოფილების გძნობა გარკვეულად, რომ ისე გადაღებაც მინდოდა, ისე კიდე ვერ გადავიღე და ვერ გავაკეთე, იმიტომ რომ დრო არის ძალიან მცირე და ამ მცირე დროში თან გადაადგილდები ძალიან ბევრ ადგილას და შესაბამისად სწრაფ-სწრაფად უნდა გააკეთო ყველაფერი და ყველგან არ შეგიძლია შესვლა და მისვლა. შემდეგი ქალაქი იყო ვაზნისევსკი, სადაც საკმაოდ რთული ბრძოლები მიმდინარეობდა რამდენიმე დღის განმავლობაში. ქალაქი დაიბომბა არტილერიით, ქალაქი დაიბომბა ავიაციით. ჩვენ ნახეთ აფეთქებული ხიდი, რომელიც თვითონ უკრაინის არმიამ ააფეთქა, იქიდან გამომდინარე, რომ ამ ხიდის საშუალებით უშუალოდ ქალაქში აპირებდა რუსული ჯავშან სატანკო კოლონა შესვლას. შემდეგ ქალაქი იყო იუჟნო-უკრაინსკი და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დაცული ქალაქი
მთელს უკრაინაში არაფერი არ გადაგვიღია, იმიტომ რომ მოქმედი პროტოკოლით ჩვენი გადაღება გვეკრძალებოდა. აღმოჩნდა ისე, რომ გავათენეთ ღამე და მეორე დღეს წავედით კიევში. კიევში პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ დამხვდა სურათი, რომელსაც არ ველოდი, ყველამ ვიცით რა უქნეს კიევს, ყველამ ნახეთ რა უქნეს კიევს და მაშინ როცა ქალაქში ხარ, ბევრჯერ ნამყოფი მშვიდობიანობის, ან მეტნაკლებად მშვიდობიანობის პერიოდში და იცი რეალურად როგორ ცხოვრობს ეს ქალაქი, როგორი არის ამ ქალაქის ცხოვრების რითმი და უცებ ხვდება ცარიელი ქუჩები, ქვიშიანი ტომრები, კანტიკუნდად ქუჩაში მიმავალი მოქალაქეები და 7 საათის მერე კომენდანტის საათი, ხვდები რომ ამ ქალაქის თავს რაღაც უბედურება ხდება რეალურად, რომც არ იცოდე ეს ყველაფერი. შემდეგ იყო უკვე კიევის შემოგარენი, ბილოჰოროდი, ირპინი და ბუჩა, სადაც საშნელი სიტუაცია დაგვდა. ომის კვალი ყველაზე მეტად ემჩნეოდა ირპინს. გამომდინარე იქედან, რომ შედარებით მჭიდრო დასახლება ვიდრე ბუჩა და პრინციპში ბრძოლამ ამ ქალაქში დააზიანა ყველა შენობა, ყველა კორპუსი, ყველა საცხოვრებელი სახლი და ეს ქალაქი არის თავიდან ასაშენებელი. რა შეეხება ბუჩას, ჩვენ არ ყოფილვართ იმ ადგილას, სადაც ნახეთ ის, რაც ნახეთ ყველამ, სამოქალაქო მსხვერპლი და დახვრეტილი ადამიანები, მაგრამ ჩვენ ნახეთ ძალიან ლამაზი ქალაქი, რომლის ყველა სახლის კარიც იყო შემდრეული, რომლის ყველა სახლიც იყო გაძარცვული და რომლის ქუჩებშიც ეყარა დახოცილი მშვიდობიანი მოსახლეობა. რეალურად ყველაფერი მიუთითებდა იმაზე, რომ ამ ტერიტორიაზე, ამ ასე ვთქვათ, სრულ პერიმეტრზე კიევის ირგვლივ იყო ძალიან სისხლისმღვრელი ბრძოლები, რომელიც ძალიან დიდი დანაკარგებით, სამოქალაქო დანაკარგებით, მაგრამ მაინც უკრაინის არმიის გამარჯვებით დასრულდა. რა შეეხება გადაღებას, იქაც არ უნდა გადაყვე კადრს და არ უნდა უნდა ეფიქრო სიცოცხლეს და სიცოცხლის გადარჩენაზე და როცა შენ ჟურნალისტთან ერთად ხარ, უნდა იმოქმედო გუნდურად. გუნდური მოქმედება საჭირო. რა თქმა უნდა, კამერას არას არ თიშავ. სულ უნდა კონდეს ჩართული. სულ ზად უნდა იყო და უსაფრთხოებაზეც უნდა ფიქრობდე ამავდროულად. თუ რამე აფეთქება შენს გვერდით, ანუ ჩამოვარდა ჭურვი, ან ამს გავსი ეგეთი, თავიდან უნდა ეცადო გარკვეულად სადაც რა ადგილას იმყოფები. რაღაც ისეთი ადგილები მაინც კონდეს მონიშნული თვალში, ეს ყველაფერი სწრაფად ხდება, მაგრამ მაინც უნდა რაღაც გარკვეულად უნდა შეაფასო ის ადგილები, ჩაღმავებები, რომ რამეს მოეფარო, შენობა, სახლი იქნება, ვახდინო რეაგირება. მე ვნახე, ასე ვთქვათ, მენტალურად ძლიერი ერი, რომელიც მზადა იმისთვის, რომ ნებისმიერ ფასად დაიცვას თავისი თავისუფლება, თავისი ოჯახი, თავისი ქუჩა, თავისი ქალაქი, თავისი ქვეყანა. 18-დან 40 წლამდე ადამიანები ძირითადად არიან ტერიტორიული თავდაცვის ჯგუფებში. ანუ ეს ადამიანები უზრუნველყოფენ არმიის მხარდაჭერას. უფროსი ასაკის ადამიანები მამაკაცებს გულისხმობ ამ შემთხვევაში 50-დან ზევით. ზიან და მაგალითად აკეთებენ ეგრეთ წოდებულ ბანდეროვსკის მუზის, მოლოტოვის კოქტეილებს. არის კიდე ერთი კატეგორია ადამიანები, რომლებიც მშვიდობიანობის პერიოდში ლითონზე მუშაობდნენ და ესაა ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, აქტიური კატეგორია. ეს ადამიანები აკეთებენ ტანკსაწინააღმდეგო ზღარბებს, საბურავების საწინააღმდეგო ზღარბებს, ბარიერებს, რომელიც ხელს შეუშლის ჯავშან კოლონას ქალაქში შესვლაში, ჭურვი, რომელიც მიფრინავდა X სახლის მიმართულებით ამ სახლს აც და ეს იყო, ასე ვთქვათ, სადაზვერვო ინფორმაცია მოწინააღმდეგისთვის, რომელმაც რამდენიმე წუთში გამოასწორა ყველაფერი და მეორე ჭურვით უკვე შენობა დაბომბა. შესაბამისად, ჟურნალისტებს უწევთ რაღაც შეზღუდვების და პირობების დაცვა, თუმცა ჟურნალისტებიც, ასე ვთქვათ, აცნობიერებენ იმას, რომ მათი მედია პროდუქტი მნიშვნელოვანია, ისინი არ ცდილობენ გაჩერებას, ან შვებულების აღებას. ქალები მაგალითად ქსოვენ
შესანიშნავებს, რომელსაც აგზავნიან ფრონტზე. ანუ მთელი უკრაინა გავს ერთ დიდს კას, სადაც ყველას აქვს მისი როლი და ამ როლს იდეალურად ასრულებენ. რა შეეხება იმას, რამდენად მზად უნდა იყოს ჟურნალისტი მსგავსი მოვლენის გასაშუქებლად, მზად უნდა იყოს. მზად უნდა იყოს მორალურადაც, მზად უნდა იყოს ფიზიკურადაც, მზად უნდა იყოს აღჭურვილობის კუთხითაც. ჩემ შემთხვევაში მე მაგალითად მაგჟავ შანჟილეტი, თუმცა ამ სტანდარტებს, სადაც ახლა ჩვენ მივდიოდით, არ შეესაბამებოდა. შესაბამისად, თხოვნით მიმართეთ ჩინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელმაც გამოგვიყო ეს სპეციალური აღჭურვილობა, ინდივიდუალური დაცვის სისტემები და გვათხოვა, რომელიც ჩვენ დავაბრუნეთ გადაღებიდან დაბრუნების შემდეგ. რა შეეხება უშუალოდ მომზადებას, ამ მიმართულებით საკმაოდ კარგი პროექტი აქვს თავდაცვის სამინისტროს, რომელიც წელიწადში ერთხელ ხორციელდება სენაკის სამხედრო ბაზაზე. ეს არის პროექტი, რომელსაც ჰქვია ღირსეული პასუხი და პრინციპში თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ყველაზე კარგად დაგეგმილი და ორგანიზებული სწავლება, სადაც მე პირადად ოდეს მე ვყოფილვარ. უკრაინელი ხალხის ბრძოლა არ არის მარტო ლოკალური ბრძოლა, ეს არის მთელი მსოფლიოსთვის და ასევე საქართველოსთვისაც. ვუსურებ უკრაინელ ხალხს გამარჯვებას და მათი გამარჯვება ასევე ჩვენი გამარჯვებაცაა. დიდება გმირებს. არ ვიცი რა უთხრა მე იმ ადამიანებს, ვინც მთელ სამყაროს აჩვენა ერთადგომის და კონსოლიდაციის უდიდესი მაგალითი. მადლობას ვეტყვი მე მათ, მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია ამ ხალხისთვის. მადლობა იმისთვის, რომ ისინი რეალურად დღეს არა მხოლოდ საკუთარ სამშობლოს, არამედ ცივილიზაციას იცავენ. სამწუხაროდ ამ ომის განმავლობაში მე დამეღუპა რამდენიმე უკრაინელი მეგობარი და ზუსტად ვიცი, რომ მათ, ასე ვთქვათ, სიცოცხლეს უკვაოდ არჩეულია. ზუსტად ვიცი, რომ შემდეგი თაობები ამ ქვეყანაში მათ მაგალითზე გააგრძელებენ ცხოვრებას და ახალი უკრაინის აშენებას.